მოვემზადეთ შემდეგი გიორგი ლაცაბიძე. 83 წელს დაბადებული, 173 სიმაღლე, 84 კილო. რეიტინგში არის მეექვსე ადგილზე ჩვენ საიტზე. შეებრძოლა პირველ ბრძოლაში ჯაბა აბულაძეს და დაამარცხა. ლოდის გადაგორებაში ლოდს ძვრა ვერ უყო. 160 კილოგრამამდე მორის გადატანა, 160 კილო, ეს არა, 60 კილო იყო ბოდიში. მესამე ადგილზე გავიდა, 18 წამში გადაიტანა. იგივე მორის გადატანა უკვე ერთი გადაგორება, მეორე გადატანა მეცხრე ადგილზე გავიდა, 14 წამი მოუნდა. 170 კილოგრამი მორი უკვე მესამე ადგილზე გავიდა, 28 წამში გადაიტანა. მაიცა, ე? შემდეგი მისი მოწინააღმდეგე ნიკოლოზ მურყანიშვილი 1980 წელს არის დაბადებული. 178 სიმაღლე, 85 წონა. ტოლები არიან ისა წონაში. რეიტინგში არის მეათე მხარდაჭერის მხრივ. ერთ-ერთი ყველაზე გაიმარჯვა ბაქარ ნათენაძესთან 8 მაისს 2011 წლის. ლოდს ასევე მაგანაც ძვრა ვერ უყო, საკმაოდ დიდი ლოდი იყო. ის არავის არ ხელი არ უხლია, დევს იპოდრომზე შეგიძლიათ ჩახვიდეთ ნახოთ. ის 60 კილოგრამამდე მორში, ესე იგი მეათე ადგილზე გავიდა, 24 წამი მოუნდა. 60 კილოგრამამდე მორის გადატანა მეექვსე ადგილია, 170 კილოგრამი მორის გადატანა არის მეთერთმეტე ადგილი. მებრძოლებო, ერთმანეთი დაინდეთ, მერე რო წააქცევთ. წაქცეულზე დარტყმა არ დავინახო. ხო უნდა მიხვდე, წააქციე, მოიგე რაღაც უნდა, მაგრამ ისე სანამ ზდეგს არ ვიტყვი, არც უნდა გაჩერდე, ეგეც მართალია და ეგ როგორ გავაკეთო არ ვიცი ხო. მოემზადეთ. კა. არა, ჭიდაობა, ჭიდაობა. გაიხადე ეგ, ბიჭო. გაიხადე ეგ. მანახე, მანახე, გაიცე, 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 გაიცე. მე დამანახეთ, არ გაის იმას, მე არ ჩაუმეფაროთ. ამირან გაიწიე. რა შექმნია? დღეს არ მორჩება. გამოდი, ანე, შუაში. გამოიწიე. წელი არ შეუშალოთ, გაიწიე. გაიწიე, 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 გაიწიე. სახე! არი მაიმუნო. დავიყვანე. და არ დაიღლებ. ესე კაი ხანი ჩხურები. უკან, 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 უკან. გავშალოთ, წრე გავშალოთ. ო, რო შეხმარ მერე შენ დაწყდე. გაიწიე. ეს მთელი დღე იჩხუბებენ ესენი, ნახე თუ არა. ეუბნება. აი, ორივე ძმერი ორივე ძმერი. კაი გავიდა, მაგრამ. დაისვენა, დაისვენა. ორივემ დაისვენა, ბიჭო. სხვისი არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის ძალიან საინტერესო ბრძოლაა ეს. არ ვიცოდი ვინ მოიგებდა ნამდვილად წინასწარ. დაისვენა, ორივემ დაისვენა, ბიჭო და მე აი პასიურობ. შევიდა, შევიდა. აიღო. აგიო რა, ნიკა შენი არა, ეგ წელი დაბალე, წელი დაბალე, მოკლედ მივხვდით უჩემოდ გაიმარჯვა გიორგი ლაცაბიძემ რა, ყოჩაღ გიორგი, ყოჩაღ ნიკა, ძალიან კაი ბრძოლა იყო.